სახელოსნოში ხდება ძველი ხანჯლების რესტავრირება ძველი ტრადიციული მეთოდით, ბაწარაულის წესით დამუშავებით, გრეხით. ხელით ნამუშევარ, როცა ყველას ინდივიდუალური უნდა, ყველას თავისი ესკიზით, თავისი ხელზე უნდა იყოს მორგებული. ბევრი თხოულობს წარწერის გაკეთებას, გრავირებებზე, თვითონ წარზე მორთვა. პროექტის შესახებ აწარმოეს საქართველოში, შევიწყე ტელევიზიით. მე ყველაზე დადებითი ის იყო, რომ ძალიან იოლი ფორმა იყო რა. სახლიდან ინტერნეტით, კომპიუტერით გადავგზავნე ჩემი მონაცემები, რას ვაპირებდი, რისი გაკეთება მინდოდა და შევიძინე მათი დაფინანსებით ისეთი რამე, რაც ცოტა მძვირია და ჩემს ბიუჯეტს აღემატებოდა. ადრე თუ გვიან მაინც ვაპირებდი პირდაპირ, მაგრამ სადღაც 1-2 წლის წინ წავიწია და ხარის მაიწია, რა თქმა უნდა. მეორეც დროში ვიგებ, ყველაზე მთავარი რაც არის. ერთი ადამიანი დავასაქმე ჩემს გარდა და ასე რომ მთავარია თუ იმეს რამეს საქმის დამოწყება უნდა, ის უნდა უყვარდეს და მართლა სურვილი ქონდეს ამის გაკეთება. მთავარი ამ პროექტის მონაწილეობის დროს ზუსტად ეს გამოხატოს იქ, რომ ნამდვილად რაღაცის გაკეთება უნდა.